სამინისტროს წარმომადგენელთა თქმით, აზერბაიჯანელი სამხედროები ყარაბაღში მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ სამხედრო არტილერიას იყენებენ. აზერბაიჯანში კი ნაწილობრივ სამხედრო მობილიზაცია გამოცხადა. ილჰამ ალიევმა ბრძანებას ხელი უკვე მოაწერა. სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამხედრო მოქმედებები გრძელდება. აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენელთა თქმით, დილიდან ქალაქ ტერტერს სომხეთის არმია უტევს. აზერბაიჯანის მთელ ტერიტორიაზე სამხედრო მდგომარეობა გამოცხადდა. ქვეყნის პრეზიდენტმა ბრძანებას ხელი უკვე მოაწერა. დემოკრატიული პარტიის საპრეზიდენტო კანდიდატი ჯო ბაიდენი აცხადებს, რომ დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ ეუთოს მინსკის ჯგუფის თანათავმჯდომარე სახელმწიფოებთან ერთად, საფრანგეთთან და რუსეთის ფედერაციასთან ერთად სომხურ-აზერბაიჯანული კონფლიქტიდან მშვიდობიანი გამოსავალი უნდა იყოს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კი განაცხადა, რომ მისი სახელმწიფო ყურადღებით აკვირდება მოვლენებს. საბჭოური სივრცეში მიმდინარე კონფლიქტები კარგახანი ეთნიკური კონფლიქტებიდან გადავიდნენ გეოპოლიტიკურ კონფლიქტების კატეგორიაში. ეს არის ძალიან არსებითი. ეხლა რა პოზიცია შეიძლება ჩვენ ალბათ დავიკავოთ ამასთან დაკავშირებით? ალბათ ორი მიმართულება. ერთი არის წმინდა ჰუმანიტარული, ჩვენ ორივე ქვეყანასთან გვაქვს პარტნიორული ურთიერთობა. ამიტომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ, რომ გარკვეული ჰუმანიტარული მისია ხელშეწყობა ჩვენ თავზე ავიღოთ და მეორე, ალბათ თბილისი, თუ დადგა მედიაციის საკითხი, თუ დადგა მოლაპარაკების საკითხი, ყველაზე ბუნებრივი, ორგანული და ესეთი მისაღები პლატფორმა უნდა იყოს, როგორც ბაქოსთვის, ასევე ერევნისთვის. რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინსა და სომხეთის პრემიერ-მინისტრს ნიკოლ ფაშინიანს შორის სატელეფონო საუბარი გაიმართა. ორმა პრეზიდენტმა მთიან ყარაბაღში არსებული მდგომარეობა განიხილეს. სომხეთის პრემიერ-მინისტრი კი მთიანი ყარაბაღის დამოუკიდებლობის აღიარებას არ გამორიცხავს. თურქეთის რესპუბლიკის თავდაცვის მინისტრი ჰულუს აქარი კი სომხეთს მიმართავს და მოუწოდებს დაუყოვნებლივ შეწყვიტოს აგრესია. თურქეთის პრეზიდენტის ოფიციალურმა წარმომადგენელმა იბრაჰიმ კალინმა კი განაცხადა, რომ ანკარა მხარს უჭერს აზერბაიჯანს და გმობს სომხეთის ბოლოქმედებებს. ყარაბაღის კრიზისი წარმოადგენს რუსეთისათვის ერთგვარ გარანტიას, რომ იგი დარჩება სამხრეთ კავკასიაში კვლავ წამყვან და ძლიერ ძალად. მეორეს მხრივ, გასაგებია ისიც, რომ სომხეთს თავისი პროგრამა მაქსიმუმი უკვე შესრულებული აქვს. მას დაკავებული აქვს არა მხოლოდ ყარაბაღის ტერიტორია, არამედ მის ირგვლივ არსებული 7 აზერბაიჯანული რაიონები. შესაბამისად, ახლა უკვე აზერბაიჯანის ინტერესშია ნებისმიერი სტატუსკოს ცვლილება. სომხურ-აზერბაიჯანულ კონფლიქტს გამოეხმაურა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალური მდივანი ანტონიო გუტერეში. იგი აცხადებს, რომ უკიდურესად შეშფოთებულია საომარი მოქმედებების განახლებით. აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროს თქმით, სომხეთის არმიის საბრძოლო მასალის 3 საწყობი, 22 ტანკი და 18 უპილოტო აპარატი განადგურდა. სომხური მხარე კი აზერბაიჯანის არმიის 4 ვერტფრენის, 33 ტანკისა და 27 უპილოტო აპარატის განადგურების შესახებ ავრცელებს ინფორმაციას. ლეო სიხარულიძე, Euronews Georgia. ლეო სიხარულძესთან ჩვენ საერთაშორისო ამბების მიმომხილველთან ერთად ვბრუნდებით ეთერში. ლეო, მოგესალმებით. წამყვან